მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას თქვენი პარლამენტის სტუდიაში მუშაობ ანა კანაპლევა. 2014 წლის სახელმწიფო ბიუჯეტი იზრდება. მისი საშემოსავლო ნაწილი 9 მილიარდ 9 მილიონი ლარია. პროექტის თანახმად ეკონომიკის 6%-იანი ზრდა არის პროგნოზირებული. პრიორიტეტებად კი ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის, განათლებისა და სოფლის მეურნეობის სფეროები განისაზღვრა. ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტი მწვავე დაპირისპირების საგანი გახდა. საპარლამენტო უმცირესობის წევრების აზრით, ბიუჯეტი არ ასახავს ქვეყნის წინაშე არსებულ პრობლემებს და გამოწვევებს. ამ საკითხზე სასაუბროდ სტუდიაში მოვიწვიეთ ხონის მაჟორიტარი დეპუტატი, ფრაქცია ნაციონალური მოძრაობა მაჟორიტარების წევრი, ბატონი დავით ჭავჭანიძე. ბატონი დავით, მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმებით დღეს მაყურებელს. და ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი, ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის მოადგილე, ქალბატონი ელისო ჩაფიძე. ქალბატონა ელისო, მოგესალმებით. მოგესალმებით ანა, მივესალმები ძალიან საპატივცემულო მაყურებელს ტელეკომპანია არგოსი. ჩვენი გადაცემის წესების თანახმად, სტუმრებს ექნება 25 წამი შესავალი და შემაჯამებელი სიტყვისთვის და ასევე 25 წამი კითხვებზე პასუხებისთვის. აქვე იმასაც გეტყვით, რომ კითხვები თავად დეპუტატების მიერ არის შედგენილი. ქალბატონო ელისო, ბატონო დავით, სანამ კითხვებზე გადავალთ, გთხოვთ ზოგადად თქვენი აზრი გამოხატოთ ამ თემასთან დაკავშირებით. ბატონო დავით, თქვენით დავიწყოთ, გისმენთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით ჩემს ოპონენტს. დღევანდელი ბიუჯეტი, რომელიც შემოვიდა საქართველოს პარლამენტში, მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად იმ რეალობას არ ასახავს, რაც ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას, ასე რომ ვთქვათ, აწუხებს და იმ რეალობას არ ასახავს ამავდროულად, რაც ქართული ოცნება თავის დროზე, როდესაც მოვიდა ხელისუფლებაში შეპირდა ჩვენს მოსახლეობას. რაც შეეხება გასულ წლის ბიუჯეტს, უკვე ფაქტი არის, რომ არაერთი ჩვენი შეხსენებისა უკვე გარღვევა არის წინა წლის ბიუჯეტში. დიდი მადლობა ბატონ დავით, ქალბატონ ელისო, გისმენთ. პირველ რიგში მისასალმებელია ის და ოპტიმისტურ განცხადებების საშუალებას იძლევა, რომ 2014 წლის ბიუჯეტი არის მნიშვნელოვნად გაზრდილი და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ბიუჯეტის თითქმის 1/3 გამოყოფილია ისეთი მნიშვნელოვანი პროგრამისა და ქართული ოცნების დანაპირების განსახორციელებლად, როგორიც გახლავთ ჯანდაცვა. დიდი მადლობა და ახლა კითხვების დროა, ბატონო დავით. პარლამენტის შენობა, რომელზეც 350 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა, ბიუჯეტის რომელ მუხლში იყო გათვალისწინებული? ეს ასე ვთქვათ, გადაღებული თემა, რომ საქართველოს პარლამენტის ხუთაში გამოტანსა დაკავშირებით დაიხარჯა ეს თანხა, ეს თანხა გათვალისწინებული იყო, რა თქმა უნდა, ბიუჯეტში, სხვადასხვა მუხლებში, რა თქმა უნდა, და მინდა გითხრათ, რომ ეს 340 მილიონი რაც დაიხარჯა, მე მიმაჩნია, რომ სწორად დაიხარჯა, რამე თუ ამას შემდეგ უნდა მოყოლოდა ყველა ის წისვლა, რაც აღგებოდა ქუთაის. მე გულისხმობ, როგორც ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ასევე დასაქმებას და სხვა კუთხით, სხვა მიმართულებითაც ქუთაისის განვითარებას. ქალბატონო ელისო, რატომ არ იზრდება პენსიები, რატომ არ სრულდება დაპირება 230 ლარიანი პენსიის შესახებ? პირველ რიგში სამწუხაროდ უნდა აღნიშნო, რომ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ცრუობენ, როცა ამბობენ თითქოს ჩვენ 230 ლარიან პენსიებს დავპირდით მოსახლეობას. ეს ასე ნამდვილად არ არის, იყო რამდენიმე პოლიტიკური ლიდერის განცხადება, რაც არ იყო მისაღები. მე გარწმუნებთ, რომ პენსიები, რომლებიც გაიზარდა გასული წლის განმავლობაში ორჯერ, მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებით აუცილებლად გაიზარდება, მაგრამ სამწუხაროდ ეს ვერ მოხდება 2014 წელს. ჩვენ გვაქვს 4-წლიანი ციკლი ხელისუფლებაში ყოფნისა და ამ პერიოდში პენსიები აუცილებლად გაიზარდება. ბატონ დავით, როგორ ფიქრობთ, წინა წელთან შედარებით ახალი ბიუჯეტი არის თუ არა ბევრად უფრო მიზნობრივი და პრიორიტეტები უფრო სწორად განსაზღვრული? მინდა მოკლედ თქვა, რომ ჩვენი წინა ხელისუფლების პერიოდში, ჩვენი ხელისუფლების პერიოდში ყოველწლიურად ცოტათი, მაგრამ რა თქმა უნდა ყოველწლიურად იზრდებოდა როგორც ხელფასები, ასევე პენსიები, ასევე სოციალური დახმარებები და მე ამ წლის, ასე 2014 წლის ბიუჯეტში ვერსად ვერ ამოვიკითხე და არაერთი კითხვა დაისვა ამ მიმდინარე კომიტეტის თომებზე, არცთ არა ასახული არც პენსიების და არც ხელფასების და ასე რომ ამ მხრივ მიმაჩნია, რომ არ არის სწორად აღქმული ეს ბიუჯეტი. ქალბატონო ელისო, რატომ არ შესრულდა დანაპირები, რომ მოხდებოდა საარსებო მინიმუმის გადახედვა და ის 230 ლარს გაუტოლდებოდა? საარსებო მინიმუმთან დაკავშირებით იცით, რომ შემოსულია კანონპროექტი პარლამენტში და მიმდინარეობს ნამდვილად მისი გადახედვა, თუ რამდენი უნდა იყოს საარსებო მინიმუმი. ჩვენ არაჩვეულებრივად გვესმის, რომ
არ შეიძლება ესეთი დაბალი რაოდენობის თანხით, რაც დღეს მოსახლეობას მიეწოდება პენსიის სახით და ასე შემდეგ ოჯახის რჩენა, მაგრამ ეს არის დღევანდელი რეალობა და რომ არ მოხდეს ფულის ინფლაცია, არ შეიძლება რომ ის მერყეობდეს და ყოველდღიურად ჰქონდეს რაღაც ჩვენ განსხვავებული ციფრები. ბატონ დავით, ბოლო კითხვა 2014 წლის ბიუჯეტში პრიორიტეტად ვაქციათ დევნილებისთვის საცხოვრებლის შეძენის საკითხი. რატომ არ იყო თქვენი ხელისუფლების დროს ეს საკითხი მნიშვნელოვანი? მით უმეტეს მაშინ, როცა უცხოეთიდან დიდი დაფინანსება შემოვიდა. ჩვენი ხელისუფლების პერიოდში მინდა გითხრათ და ფაქტ სახეზე იყო, რომ დაწყებული 2004 წლიდან ეტაპობრივად ხდებოდა მე მაგალითად ჩემს რაიონში, ხონის რაიონში, ეკომიგრანტების და ეკო ასე რომ ვთქვათ მიმართულებით არაერთი სახლი იქნა შეზენილი და ასევე შეკეთებული. ამიტომ ამ მიმართულებით რა თქმა უნდა იყო, მაგრამ კიდევ მინდა ხაზე გაუსვა, რომ ყოველთვის ეტაპობრივად თანმიმდევრობით იზრდებოდა ეს მიმართულებაც, როგორც სხვა მიმართულებით იზრდებოდა მდგომარეობა ბიუჯეტში. ქალბატონო ელისო, ბოლო კითხვა, რატომ არ იქნა გათვალისწინებული ოპოზიციის შეთავაზება ურთიერთ თანამშრომლობის შესახებ, რათა ეკონომიკური მდგომარეობა გაანალიზებული იყო და ბიუჯეტში გარღვევა არ მომხდარიყო? მე მინდა გითხრათ, რომ გარღვევა ბიუჯეტში არ მომხდარა, ასევე სიცრუეა ის თითქოს ქართული ოცნება აპირებს ბიუჯეტის სეკვესტრს. დღეისათვის საქართველოს ბიუჯეტში ნაშთის სახით დარჩენილია 9 მილიარდამდე თანხა და ბუნებრივია ფინანსთა, ინფრასტრუქტურის და სხვა სამინისტროები აპირებენ ყველა სოციალური ვალდებულების გასტუმრებას და არ არის საქმე ისე ცუდად, როგორც ნაციონალური მოძრაობის მიერ დაგეგმილ ბიუჯეტში იყო გასულ წელს. ჩვენ სამწუხაროდ მოქმედებდით მათ მიერ დაგეგმილი ბიუჯეტით. დიახ. და ბოლოს გთხოვთ შეაჯამოთ ეს თემა. ბატონ დავით, 25 წამი გაქვთ, გისმენთ. მე კიდე ერთემ ერთხელ მინდა ხაზე გავუსვა, რამდენიც არ უნდა თქვან ქართული ოცნების, ანუ მთავრობის, ასე ვთქვა, წარმომადგენლებმა, რომ დღევანდელი ბიუჯეტი ასახავს რეალობას. მე მინდა ვთქვა, რომ დღევანდელი ბიუჯეტს მე დავეთანხმებოდი იმ შემთხვევაში, თუ რა თქმა უნდა 230 ლარიან პენსიასთან მიახლოებული ციფრი მაინც იქნებოდა დასახელებული, თუ პედაგოგებს, თუ პოლიციის თანამშრომლებს, თუ ჯარის მსახურებს გაიზრდებოდა ხელფასები და ის რეალობა, რაც არის ჩვენ ქვეყანაში, მიმართულებით იქნებოდა გადასროლილი თანხები. ამიტომ დღევანდელი მდგომარეობით მე ამ ბიუჯეტს ნამდვილად ვერ დაუჭერ მხარს. ქალბატონო ელისო, გისმენთ. 2014 წლიდან ტერიტორიული მთლიანობისათვის დაღუპულთა ოჯახის წევრები მიიღებენ პენსიას 500, ხოლო 2015 წლიდან 1000 ლარის ოდენობით. ჩვენ აღვადგინეთ რეგრესის პენსიები და ასობით ადამიანი იღებს რეგრესის პენსიას. ასევე ძალიან ბევრი სოციალური ვალდებულება იტვირთა ქართულმა ოცნებამ მოსახლეობის ჯანდაცვასა და განათლებაზე ზრუნვით. დიდი მადლობა ქალბატონო ელისო, ბატონ დავით, იმისთვის რომ იყავით ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმრები. წარმატებას გისურვებთ. ასეთი იყო თქვენი პარლამენტი დღეს. მე გემშდობებით მომავალ შეხვედრამდე.